გვინდა და თუ გვაქვს სურვილი უფრო მეტი ვიცოდეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ცხოვრების შესახებ, გავიზიაროთ მათი ისტორიები და გავიგოთ რა სახის გამოწვევებისა და ყოველდღიური პრობლემების წინაშე უწევთ ყოფნა. Სოციალური პროექტი შუქი მოვიდა, ამაში ნამდვილად აგვეხმარება. Დიახ, პროექტი უკვე 1 წელიწადზე მეტი ემსახურება სტიგმებთან ბრძოლას და საზოგადოების ფართოწრეებისთვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების გაცნობას და რამდენიმე დღეში ჩვენს ქალაქს ეს პროექტი გამოფენით ესტუმრება დეტალების შესახებ. Ჩვენ თავად პროექტის მენეჯერი ნიკა ზიბზიბაძე გვესაუბრება პირდაპირ ეთერში. ნიკა, შეგიძლია მობრძანდეთ. Ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მოსვლისთვის. Ხოთ შეგიძლია დაბრძანდეთ და უფრო დეტალებით მისაუბროთ აი ამ პროექტის შესახებ. თქვენ ჩვენთან უკვე იყავით ერთხელ, ეს უკვე როდესაც პროექტს კიდე რამდენიმე თვეში წმინდა პროექტის არსებობა და უკვე წელიც გავიდა და მეტიც. Პროექტის შესახებ, როდესაც დავიწყეთ საუბარი, თქვენ ისაუბრეთ მიზნების შესახებ, რომელიც იყო და იდგა, როგორც გამოწვევა იმ რეალობაში. Საინტერესოა დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ შეავსებთ განვლილ პერიოდს და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა გარკვეულწილად მაინც ეს მიზანი მიღწეული, მოკლედ მოვიდა თუ არა შუქი ჩვენს ქვეყანაში. Ეს როგორ არის, ეს ცოტა რთული საკითხია, ესე მარტივად ამ ყველაფრის ცალსახად მიღწევა 100%-ით შეუძლებელია, თუმცა ეტაპობრივად ვთქვით ვთქვით ყველანაირად რომ მივახციოთ ჩვენ საბოლოო მიზანს. Ეხლა უკვე 120-მდე ისტორია არის, 120-მდე ისტორია არის უფრო სწორად გამოქვეყნებული ჩვენი პროექტის ფარგლებში და თუ ბევრი მკითხველი ყავს, რომელიც ყოველკვირეულად ადევნებს თვალს და თუ თქვენს თქვა კომენტარებს ან გაზიარებებს წაიკითხავთ, მიხვდებით რომ უფრო და უფრო ტენდენციურად არის შემჩნეული სწორი დამოკიდებულება, აღარ არის რაღაც კომენტარებში შებრალების გამომხატველი ფრაზები, რაღაც ისეთი რაც მოკლედ არასწორია და სტერეოტიპებად შეგვიძლია ჩავთვალოთ. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შეგვიძლია დავასკვნათ, რომ პროგრესი გვაქვს, თუმცა ძალიან კუსნა ბიჭებზე ოდნავ სწრაფად მივდივართ მოკლედ წინ. Თუმცა მაინც თქვენ თქვით რომ 120-მდე ისტორია გაქვთ უკვე. Აი თუ გამოყოფდით რომელიმე იმ თვალსაზრისით, რომელსაც ძალიან ესე თქვა დიდი გამოხმაურება ჰქონდა სოციალურ ქსელში და ძირითადად რა სახის კომენტარები უკვე ეს წლის შემდეგ რა სახის კომენტარებს ხებულობთ ამას როგორც თქვით, ანუ შებრალების ხასიათი აღარ აქვს, უბრალოდ ხარდაჭერის და საზოგადოებრივი თანადგომის, აი რომელ თუ გაიხსენებთ რამდენიმე პრეცედენტს. Აი ზუსტად პირველად როცა ვიყავით ჰეშტეგში სტუმრად პროექტით, მას შემდგომ უკვე მალევე დავიწყეთ ახალი მიდგომა, ესე რომ ვთქვათ, რომელიც მანამდე მოკლედ საუბრობდით ზოგადად ყოველდღიურობაზე, სხვადასხვა შეზღუდვის მქონე ადამიანების და ეს თითოეული ისტორია იწყებოდა დაბადებიდან დღევანდელ დღემდე როგორ მოვიდნენ ეს ადამიანები. Შემდგომ გადავწყვიტეთ, რომ თემატიკების მიხედვით დაგვეყო თვეები და უკვე 8 თემატიკა დასრულდა, ესე რომ ვთქვათ, 8 თვე გაიარა. იყო თემატიკა მაგალითად დასაქმება და პრობლემები დასაქმების სფეროში შეზღუდული განათლება იყო და ზუსტად გამახსენდა თქვენ ყველაზე პოპულარულ ისტორიებზე ბრძანეთ. მართლაც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თვე აღმოჩნდა მამების თვე, ეს იყო თემატიკა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მამებისთვის, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულნი თავიანთი შვილების განვითარებაში და რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ мама ოჯახში არ უნდა იყოს მხოლოდ ფულის ფინანსების წყარო, ესე რომ ვთქვათ, ამას ძალიან დიდი როლი აქვს ბავშვის განვითარებაში. ვთქვა, ჩვენთვისაც ყველაზე დასამახსოვრებელი და ამაღლებელი იყო ეს მომენტი, როგორ იაზრებენ მამები საკუთარ პასუხისმგებლობას, როგორ არტოვებენ, ესე რომ ვთქვათ, დედებს მარტო გამოწვევების წინაშე, როგორ ფიქრობთ, ამდენად არის სხვა ადამიანებისთვის სხვა მამებისთვის თუნდაც მსგავსი ისტორიების წაკითხვა, მოტივაცია, რომ იყვნენ დაემსგავსონ თქვათ ამ გმირებს და მათი ისტორიებს, გაიაზრონ თქვათ პრობლემა, დაინახონ და ასე შემდეგ. დიახ, ზუსტად თქვენ რაც ისაუბრეთ, ეხლა ეს არის პროექტის მიზანი. გვინდა რა თითოეული ისტორია იყოს ინსპირაციის წყარო, შესაბამისი ნებისმიერი ადამიანისთვის, ჩვენი თემისთვის, ზოგადად საზოგადოებისთვის. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, როდესაც სხვა მამები, თუნდაც არა თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის მამა, არამედ ტიპიური განვითარების მქონე ბავშვის მამაც წაიკითხავს ამ ისტორიას, მიხვდება თუ მართლა ამდენად მნიშვნელოვანი და ღირებული არის რეალურად ორივე მშობლის ჩართულობა ბავშვის განვითარებაში და არ შეიძლება ეს ბავშვის აღზრდა მივანდოთ მარტო დედას და ჩვენ მოვამარაგოთ სხვა რესურსებს. Ტექნიკა საინტერესოა ასევე ისიც რომ ჩვენ მშობლებზეც ვისაუბრეთ აი ამ თემასთან დაკავშირებით არაერთი სიუჟეტს გაშუქებულა სადაც შიშმოპირები თავად საკუთარი ისტორიის შესახებ არ საუბრობენ, ნაკლებად საუბრობენ და ვიღაც სხვა მათი წარმომადგენელი საუბრობს აი ბოლო პერიოდში თქვენი ერთწლიანი გამოცდილებიდან გამომდინარე რამდენად თამამად ისინი თანხდებიან მსგავსი ტიპის წარმოწყებაში მონაწილეობას და ამდენად უზიარებენ იმ გამოცდილებას სხვა ადამიანებს და არიან მათთვის აი თქვენ როგორც თქვი შაგონების ვარსკვლავი. Ასოზე მეტი ისტორია საინტერესო იყო თუ არა მარტივი ამ ისტორიების მოწმენა და შემდეგ ამ ადამიანების დათანხმება რომ ესაუბრათ და ყოფილიყვნენ მაქსიმალურად გულახდილი. მოკლედ როდესაც თავიდან პროექტი გავუშვით ასე რომ ვთქვათ და მე უნდა წავძღოლოდი ამ პროცესს ძალიან მეშინოდა და სკეპტიკურადაც კი ვიყავი ცოტა განწყობილი რომ ან ჩვენ ვიცით რა რეალობაში ცხოვრობთ ჩვენ ვიცით რომ ჯერ კიდევ стереოტიპები არსებობს და წარმოიდგინეთ რომ ურეკავ ადამიანს და ეუბნები რა იცით რამაში როცა ჯერ კიდევ საზოგადოების დიდი ნაწილი ცდილობს რომ დამალოს რაღაც დონეზე საკუთარი შვილი რაღაც სიბნელეში ამყოფოს იმის გამო რომ ეშინია სხვა რა რეაქცია ექნება და ამ დროს შენ ურეკავ და ეუბნები რომ მე მოვდივარ დიდი ფოტოკამერით და შენ უნდა მომიყვა შენი ისტორია და შენი შვილის შესახებ და შემდგომ ამას გამოვაქვეყნებ სოციალურ ქსელში და ნახავს უამრავი ადამიანი. Თითქმის წარმოუდგენელიც კი იყო რომ ესე კარგად წარიმართებოდა ეს პროცესი და მინდა მართლა ძალიან სიამაყით აღნიშნა რომ დღემდე ისე მოვედით რომ არც ერთი თუ რა თქმა უნდა არ იყო მიზეზი თქვა ჯანმრთელობის პრობლემა ან რაიმე მსგავსი არც ერთი შემთხვევა არ გქონია რომ უარი მიგვეხო ჩაწერასთან დაკავშირებით და მე აღნიშნავ რომ ჩვენ არ ვმუშაობთ და არ უწერთ ისტორიებს მხოლოდ ცენტრალური ქალაქებიდან და მხოლოდ ესეთი ესე ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონების წარმომადგენლებიც აქტიურად არიან ჩართულები მაქსიმალურად ვცდილობთ რომ რაც შეიძლება მიუვალ სოფელში ჩავიდეთ ყველა ნებისმიერი მაღალმთიანი იქნება, ცენტრალური ქალაქი იქნება, თუნდაც თუ ნებისმიერი რეგიონში არსებული პრობლემები მივიტანოთ საზოგადოებამდე და რა გამოწვევები აქვთ მათ და რა წარმატება აქვთ. Საიტის ვებგვერდის რუკაც ამის საშუალებას გვაძლევს. შუქი მოვიდა.com იქ ისტორიების განყოფილებაში არის რუკა საქართველოსი, სადაც დაპინული არის ასე რომ ვთქვათ თითოეული ისტორია და შეგიძლიათ ნახოთ როგორ არის. საინტერესოა დღეს ხომ არ შეიცვალა აი ეს ისტორიების მოძებნის პროცესი. თავად ხო არ გეხმიანებიან ის ადამიანები რომელსაც სურთ რომ მათი გამოცდილება მოხდეს თქვენს გვერდზე და იყოს ფართო მასისთვის. Ძალიან შეცვლილი არის ეს ყველაფერი, ზუსტად იმ ეტაპზე ვართ მისულნი, რომ აღარ გვიწევს სხვადასხვა წყაროების გამოყენება შესაბამის, ანუ ამ საინტერესო ადამიანების მოსაძიებლად, ესე რომ ვთქვათ, და უკვე ჩვენი შუქი მოვიდას Facebook გვერდის ინბოქსი, ესე რომ ვთქვათ, ყოველდღიურად ათობით და კიდევ უფრო მეტი წერილი შემოდის ხოლმე და ყველა საინტერესო ის არის, რომ მშობლები და თვითონ ეს ადამიანები გვიგზავნიან თვითონ ფოტოსურათებს და უკვე გამზადებულ ტექსტებს. Რომ აი თუ შეგიძლიათ რომ ჩემი ისტორიაც გამოაქვეყნოთ და ჩვენ ვეუბნებით რომ აი ძალიან კარგია, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ თუ შეიძლება მაინც იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ძალიან ხარისხიანი იყოს ფოტოსურათიც, ყველაფერი და მაინც შეიძლება სიუჟეტის ფორმატ შემოგთავაზოთ. Ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი, ჩვენ მაყურებელს უნდა ვანახოთ ვიდეო პორტრეტი ესმა გუმბერიძეს რომელიც ესე ვთქვათ აი ამ საკითხს ეხება. რომელიც საუბრობს უბრალოდ განათლების შესახებ, განათლების ხელმისაწვდომობა, უსინათლო ადამიანების შესახებ. ნახოთ ჩვენ ეს ვიდეო და შემდეგ ნიკასთან გავაგრძელებთ საუბარს. Რაღაცა ახალია მგონი. და შესაძლებელი არ იყო ადრე რაღაცა. Ambitie ochomme. Verantwoordelijk. Oké, hij mag zo zeggen. Haar mag zo's. მაგრამ სწავლობდი ისე ადრე მუსიკალურ სკოლაშიც. Სინათლები ბევრი ვსწავლობდით და მე აღარ დამაინტერესა და ერთი წელი დამრჩა თავი დავანებე. Სტეპში ზამთარი ხანი მოკლეა და თოვლიანი. Ერთი ჩვეულებრივი დაბეჭდილი ტექსტი ბრტყელი შრიფტით უდრის 60 გვერდს ბრაილით და შესაბამისად ესე 60 ჯერ უფრო ნელაც იკითხება. გარეგნული მხარე რაღაცების ნაკლებად მაინტერესებდა და ნაკლებად მაინტერესებს, ანუ რაც მესმის, რასაც კიდე სიტყვაზე ცოტას ხედავ ფერებს და შუქს და აი ამ დონეზე, ანუ რაც ჩვენთვის იყო მისაწვდომი, ის რა თქმა უნდა მაინტერესებს ჩვეულებრივად და სმენითაც მათ შორის ახლა მაგალითად სმენით შეიძლება ეკოლოკაცია ესეთი მეთოდი შეიძლება გაიგო და გადაადგილება შეიძლება დაგეხმაროს მაგალითად მესმის სად არის კიბე სად არის ვიწრო ან სივიწრო ახლა დერეფანი არის ეს რაღაცა აქ რო სხვანაირია უკვე უფრო რა ვიცი გაფართოვდა მე მგონი ეს დერეფანიც და სერა ხმებით სმენით რა ვიცი. ახლა სკოლაში რომ სწავლობდი ხელჯოქს არ ვიყენებდი, იმიტომ რომ მაშინ ვიცოდი აქაური სივრცე კარგად. სკოლის მერე ეროვნული გამოცდები ჩააბარე ჩვეულებრივად ბრაილით ეგეც დრო ქონდა გაორმაგებული და შემდეგ უკვე გაცვლითი პროგრამით წავედი ამერიკაში და რომ ჩამოვედი დავიწყე უნივერსიტეტში სწავლა. კი ბატონო ვიპოვოთ. ეს არა ასე? Თავიდან ხარ რა თქმა უნდა უნივერსიტეტში მისვლა ძალიან სტრესული იყო. Ხვდები რომ რაღაც ლიტერატურა არ არის ხმოვანი, როგორ უნდა გადაადგილდე აუდიტორიიდან აუდიტორიაში გამოცდილებ, როგორ უნდა ჩააბარო. თან უნივერსიტეტში თვითონ არ აქვს გამოცდილება, ანუ პირველი უსინათლო ხარ ვინც მოვიდა. როცა მე ხა ამერიკაშიც რო ვსწავლობდი, იქ არასპეციალიზებულ სკოლაში ვსწავლობდი და იქიდან ვიცოდი რაღაცე მქონდა მოფიქრებული რომ უნდა მყოლოდა თქვა წამკითხველი, რომელიც წამიკითხავდა რაღაც. Მასალას აი აქ ვკითხულობდით ხოლმე, ზუსტად აი აქ ვიჯექი. ერთი წუთი ესე ვიჯექი ხოლმე და ვუსმენდი. და ესე ვკითხულობდით მასალას სემინარების წინ. ერთადერთი რაც ვიცოდით ჩემ უფლებებზე იყო ის, რომ სამოქალაქო განათლებაში კონსტიტუციით რო ქონდა ნასწავლი, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია და ხელშეკრულებაში რომ იწერე, რომ სტუდენტმა, ანუ სტუდენტი უნდა უზრუნველყოს უნივერსიტეტმა შესაბამისი გარემოთი, ის ვიცოდი მარტო. და მე უკვე წამკითხველი ამიყვანეს და კომპიუტერით ვაბარებდი ჩემს გამოცდებს. აუდიტორიებიც ავითვისე, როგორ უნდა გადავადგილებულიყავი. შემდეგ უკვე აქ ერთი წამკითხველი და ორი კი არ მყავდა, აქ აი ბიბლიოთეკაში სტუდენტები ვინც მუშაობენ, 9 კონტ განაწილებული და დაუშვათ კვირაში შეიძლება 6 ან 5 ადამიანს წაიკითხა ჩემთვის ეს საშუალოდ. როცა რაღაც თქვა დავინახავდი რაღაც მომენტში, რომ აი ვიღაცები სიტყვაზე სემინარზე იყვნენ და ვერ მონაწილეობდნენ, იმიტომ რომ არ იყვნენ მომზადებული რაღაც არ ჩათვალეს საჭიროდ. სკოლის მერე სამხელ ამდენი მასალა რატო უნდა ვეკითხოთ და რაღაც და მე კიდე შევწუხებული ვარ იმით, რომ მე რომ შემეძლოს ახლა წაკითხვა, ძალიან უპრობლემოდ ვთქვათ, ამ ყველაფერს გავაკეთებდი. ამერიკამ მასწავლა ის, რომ რაღაცა პერიოდის მერე რაც არ უნდა მძიმე სიტუაცია იყოს, ადამიანი ეჩვევა იმას. აქ არიან რა ვიცი რომ შევიდე და ვუთხრა. ცოტა იძერა. გამარჯობათ. მე აქ ვსწავლობდი ადრე თესეულში და რა ვიცი აქ მოვდიოდი ხოლმე მეხმარებოდნენ თვითმმართველობის აქ მოხალისები რა ვიცი წაკითხვაში როცა რაღაცა ლექცია წდებოდა ან რამე და უბრალოდ იმიტომ მოვედი აქ. თორე უკვე 3 თუ 4 თვეა რაც დავამთავრე და მადლობა. მადლობა. რომელი კურსელები ხართ? ძალიან კარგი. ხოლო კიდე არის 1 წელი 2. კი, არის. ძალიან კარგი. ნახეთ, წავალთ მაშინ ჩვენელნელა. ისე შემოვიხედეთ მეთქი. თან ვინმე ნაცნობის სახე ხო არ არის და კარგად. Კარგად. qualificatie dat ik mijn zdaun giet. Met mijn studies en mijn comfortzone dan gaan we vliegen. Gaan we zoals schijnt zelf de schijntreep zodat mij niet mannen de withaar deba. Dan mannen die jaren raakt progress door. Zo comfortzone is toch gaan we misschien naar het rooster. We schijnt zo maar weer op patiënt schoren bij. ნახეთ ჩვენს სიუჟეტის რაც ესმა საკუთარ გამოცდილების შესახებ საუბრობს ჩვენს ყურადღებით უსმენდით და მე დიახა მაგდა აუცილებლად მინდა იმის თქმა რომ როდესაც ამხელ აუდიტორიას აქვს წვდომა სწორედ და უყურებს ეს ტიპის ვიდეოებს საინტერესო თქვენ გამოხმაურება თუ გქონიათ ამ ადამიანმა თქვა რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სხვა ადამიანებს და მხარდაჭერა სხვა საშუალებებით ან თუნდაც გაცნობა დახმარების სურვილია თუ გამოუთქვამთ მაგალითად თუნდაც დასაქმება იმიტომ განათლება ერთი პრობლემა მეორე კი არის როდესაც განათლება მიღებული აქვს მაგრამ ვერ საქმნები ხო იცით რა არის საერთოდ რაღაც დონეზე ფარულ მიზნად ესეც შეიძლება რომ ჩავთვალოთ რომ ამას მოყვეს შემდგომ უკუკავშირი თუმცა რეალობა კვლავ ისეთია რომ ზოგადად ქართველ ხალხს გვიყვარს რაც უფრო მეტი დრამა დევს აი სტატისტიკურად რო შეხედოთ ყველაზე დიდი გამოხმაურება მოყვება ხოლმე ისტორიებს რომელშიც ყველაზე დიდი დრამა არის და ძალიან დრამატული არის და შემდგომ ძალიან ხშირად გქონია შემთხვევა რომ აი ადამიანები ითხოვენ რომ აი გახსენით საბანკო ანგარიში რეკვიზიტები გვინდა რომ დავეხმაროთ თუმცა ეს ჩვენი მიზანი არ არის რომ გავხდეთ რაღაცა ფონდის შემგროვებელი ორგანიზაცია ჩვენ უბრალოდ ინფორმაციას ვაწვდით და უკუგების გზები ესე რომ თქვა ვანდობთ ჩვენს მკითხველს და მაყურებელს რომ თვითონ მოძებნონ აქედან გამომდინარე ყოფილა ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრი აი თუნდაც ასევე შორენა კრაველიძე ესეთი მარნეული და ახალგაზრდა ქალბატონი რომლის ვიდეოც ასევე დევს და დასაქმდა ძალიან მალევე რაც ჩვენი ბეჭდური სახით დაიდო თავიდან მისი ისტორია და შემდგომ უკვე დასაქმების შემდგომ უკვე გადავიღეთ მოკლემეტრაჟიანი ვიდეოც არის YouTube არხიც არის შუქი მოვიდა სადაც ყველა ვიდეო ერთ წევრში არის მოთავსებული და იქაც შეგიძლიათ ეს ყველა ვიდეო იხილოთ ჩვენ გუშინ სოციალური საწარმოც ხონდა ეტლების წარმოებელი სოციალური საწარმო სადაც ასევე შიშმოპირები იყვნენ დასაქმებული და ძალიან მნიშვნელოვანი მსგავსი ტიპის საქმიანობის ხარდაჭერა უდაოდ ნიკა ეს მოსაუბრობდა განათლების სისტემაში არსებული ხარვეზების შესახებ, იმის შესახებ, რომ სახელმძღვანელოები უნივერსიტეტში მისთვის ადაპტირებული და ხელმისაწვდომი არ არის, საინტერესოა, რამდენად მსგავსია ეს მას ტიპის ისტორიები, აი ამ უამრავი გმირის ისტორიებიდან, ყველაზე ხშირად რაზე საუბრობენ, თქვათ არაადაპტირებული გარემო, საზოგადოების მხრიდან დამოკიდებულება, თქვათ ის რომ განათლების ხელმიუწვდომელობა შემდეგ უკვე იწვევს სამუშაო სივრცის ნაკლებობას და ესე შემდეგ. Ყველაზე ხშირად რა ტიპის პრობლემაზე გვიწევს მაინც საუბარი? Weet je, ძალიან შერეული არის ეს პრობლემები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, თითქმის თანაბარი წონით არის ხოლმე ყოველთვის. Წარმოდგენილი გააჩნია რა ასაკის ადამიანთან მიმდინარეობს, თქვათ, ჩაწერა და რა ასაკის არის თვითონ ან მშობელია თუ თვითონ ეს ადამიანია. Თუმცა არ აქვს მნიშვნელობა მაინც ყოველთვის მშობელია თუ თვითონ არის შეხედვის მქონე პირი, ყოველთვის ხაზს უსვამენ, რომ მათ უნდათ რომ მიიღონ განათლება. მათ უნდათ რომ იყვნენ რეალიზებული. Ვიცით რა თუ განათლებას ვერ მიიღებენ, შემდგომ ვერ დასაქმდებიან. სხვაგვარად როგორ შეიძლება რომ მათი ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებაში. Უბრალოდ ხوار გამოვლენ და ქუჩაში უბრალოდ ივლიან და სეირნობით ხوار შეიძლება რა ყველაფერი შესრულდეს. Ამიტომ განათლება ის ბაღიდან დაწყებული უკვე ეს პრობლემა იჩენს ხოლმე თავს, რომ მშობლები ყოველთვის აღნიშნავენ რა მივიყვანე ბაღში და უარი მითხრეს მიღებაზე რის უფლებაც არცეთ ბაღს არ აქვს რეალურად. Მივიყვანე სკოლაში და ესეთი პრობლემები შემხვდა და ბავშვი უფრო დაისტრესა ამ გარემოთი და ვამჯობინე რომ ისო სახში მყავდეს და ასე შემდგომ სამწუხაროდ აღქმა ესე ხდება რომ თუ არის ადაპტირებული ეტლის მომხმარებელისთვის ანუ თუ გააკეთეს პანდუსი დამთავრდა ანუ ადაპტირებულია და იქ რომ აი თუნდაც რო ავიღოთ ტრანსპორტი ან სხვა საშუალებები გადაადგილების სკამამდე ხონდა მიხვიდე. ხო, სკამამდე უნდა მიხვიდე. ბორდიულები არის გადასალახი, უნდა ახვიდე, იმ ბორდიულზე ჩამოხვიდე რაღაცა. ან სმენა დაქვეითებული ადამიანისთვის უნდა იყოს შესაბამისი ადაპტირება, უსინათლოსთვის ცალკე ადაპტირება, ან მარტო ეტლის მომხმარებელი ხო არ არის ამ იმაში შეზღუდული შეძლების მქონე ადამიანებში მოაზრებული. აქედან გამომდინარე პრობლემები ძალიან ბევრია კიდევ და ამათი ყველაფრის მოგვარება რთულია გვესმის, მაგრამ ნაბიჯი ნიკა შენ თქვი რომ არა გამოსავლები ამ ადამიანებმა მხოლოდ რაღაც ქუჩაში იარონ და მხოლოდ ვიდეოები რომელიც სოციალური ქსელის იქნება, ესეც ბუნებრივია საკმარისი არაა. Შემდეგი ეტაპი რომელიცაც თქვენ თავაზობთ ეს არის უკვე სოციალური სივრციდან საგამოფენო სივრცეში გადანაცვლება, სადაც წარმოდგენილი იქნება ამ ადამიანის ისტორიები, ჩვენ გვაინტერესებს საინტერესოა თავად ისინი თუ დაესწრებიან ამ გამოფენებს და თუ ექნება საშუალება რომ ყველა დაინტერესებულ ადამიანმა მათგან რჩევები მიიღოს, მათი გამოცდილება გაიზიაროს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. Ჩვენი თავიდან რო გითხრათ, ჩვენი პირველი გამოფენა ჩატარდა რამდენიმე თვის წინ თბილისში. და დაგეგმილი იყო რომ უბრალოდ ეს გამოფენა იქნებოდა თბილისში და ამით დასრულდებოდა და ყოველწლიურად გავაკეთებდით თბილისში ერთ შემოჯამებელ გამოფენას. თუმცა აღნიშნულა გამოფენა იმდენად დიდი გამოხმაურება გამოიწვია რომ შემდგომ გაგვიჩნდა იდეა რომ ხარ გავაკეთოთ რეგიონული ტური, რატომაც არა. და გადავწყვიტეთ რომ ყველა ქალაქში, ბათუმი არის უკვე რიგით მეორე ქალაქი, სადაც ჩატარდება 3 მარტს გაიხსნება ეს გამოფენა თანამედროვე ხელოვნების სივრცეში და დიახ, იქ წარმოდგენილი იქნება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, 30 ფოტოსურათი, თავისი დაბეჭდილი ტექსტებით, ასევე ბრაილის დაბეჭდილი ტექსტებიც გვექნება იმის გამო რომ ველოდებით სხვადასხვა შეზღუდვის მქონე ადამიანებსაც. Რა თქმა უნდა, გვყავს გარკვეული კატეგორია აჭარის რეგიონიდანაც, რომლებიც ჩაწერილი არიან ჩვენი პროექტში და ჩვენი პროექტის გმირები არიან და ისინიც მოწვეული გვყავს და დიდი იმედი გვაქვს რომ გვესტუმრებიან და იქნება უფრო ინტერაქციული, ეს არ იქნება რაღაც რომ უბრალოდ მოვიდეს და დავათვალიეროთ და გავიდეთ სივრციდან, იქნება შეგვეძლება აზრების გაცვლა და რა ვიცი, ყველაზე პატიჟები რომ მობრძანდით, მიირთვით ჭიქაღვინა და გაიგეთ მეტი ჩვენი პროექტის შესახებ, გაიცანით ეს ადამიანები უშუალოდ და არა მხოლოდ ეკრანიდან მოისმინეთ რეალურად თუ დამატებითი შეკითხვები გაქვთ არამე გაინტერესებთ კიდევ და გავატაროთ ერთი სასიამოვნო საღამო ერთად. კვირას მოხდება მოკლედ ეს ყველაფერი მადლობა. კვირას დავკონკრეტდები 5 საათზე არის გახსნა, 6 საათზე გაიმართება პატარა პრეზენტაცია, სადაც ასევე რამდენიმე ვიდეოს ჩვენც ვაჩვენებთ და შემდგომ უკვე თანამედროვე ხელოვნების სივრცეში და გამოფენა გაგრძელდება 3 დღის განმავლობაში. 6 მარტს დავხურავთ, ესე ვთქვათ, 6 მარტამდე ნებისმიერ დღეს შევძლებთ მობრძანდეთ, თუმცა მე 3 მარტზე მაინც ვაკეთებ აქცენტირებას, იმიტომ რომ პრეზენტაციაც იქნება და ეჭვი მაქვს რომ ძალიან სასიამოვნო საღამო გამოგვივა. ნიკა, მადლობა შენ სტუმრობისთვის. ნიკა ზიბზიბაძე პროექტის შუქი მოვიდა მენეჯერი იყო, ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნიკას ვამშვიდობებით, მაგრამ აქ უნდა აღნიშნოთ რომ ყველა ის ისტორია, რომელიც თქვენს გვერდზე არის გათავსებული, არის ასევე ორენოვანი და ის ადამიანი, რომელიც უკეთებს რედაქტირებას, ასე რომ ვთქვა და უკვე უცხოენოვან საზოგადოებას აცნობს, ჩვენს გმირებს არის ქარენ გასკილი, რომლის ისტორიასაც, ასე რომ ვთქვა, და რომლის რჩევასაც იმის შესახებ თუ რატომ არის ეს პროექტი მნიშვნელოვანი, ჩვენ მაყურებელს ვიდეოს საშუალებით ვაკეთებთ. ნიკას ვემშვიდობებით, წარმატებას გისურვებთ და ეს ვიდეო მოდი ვნახოთ ერთად. Demonstrates that communities across Georgia, be they village, town, or city, are home to persons with disabilities. For this reason, we encourage you to search for someone with a disability in your area, find them, and then listen to their stories. Then you can choose the best way to respond. Maybe your help will be to speak up for someone who needs your voice. Maybe it will be to help them with yard or housework, or maybe it will be to come alongside them as they become more active in the community or in their school. Maybe your support will be financial. Some do need this valuable contribution. Not all of them need your financial help, but they need you as a friend or support in their life. Though disabilities create challenges, these challenges are never so big as to keep us from reaching one another. It is once we begin to reach out in our own communities and offer support that together we'll be able to say, "Shukimovidah, we see better now."